კონკრეტულად არ ვიცი ხა ვის ეხება, რას ეხება, ზოგადად საბჭოთა სიმბოლიკების განთავსება საჯარო სივრცეებში და სათადგილებში კანონით აკრძალება და ალბათ ეს კერძო პირის კუთვნილი იქნება ალბათ ეს ტერიტორია, სადაც ეს განთავსებულია სტალინის ფოტოსურათი, როგორც მე გავიგეხო და ну ახლა კერძო პირის სივრცეში, რა ვიცი ხა ჩვენ რამდენად აქვს უფლება რომ შევიჭრათ და მას დაუშალოთ, ეს ნამდვილად რა ვიცი დაწუნებულიო, ჩვენ ამის უფლება არ აქვს. Thank you.